ბაჩუ ახალაია. ეგრეთ წოდებული მთავრობა თუ ხო ფორმალური მთავრობა დაეგოს. ნამდვილად მურადის მოусმენენ და მურადის აზრს გაიზიარებენ, რომ თითქოს ისე გადაგორდება ეს ვითარება, რომ სადმე შერჩება. აი როგორც თუ გაიქცევა, როგორც აიხმანს, ისე ჩამოიყვანს. მე ვთვლი, რომ ივანიშვილის ხელისუფლება უნდა დაემხოს სასტიკად. ეს არის ერთადერთი ღირსეული ქცევა, ერთადერთი გარანტია იმისა, რომ მომავალში ვინც არ უნდა მოვიდეს საქართველოს ხელისუფლებაში, ვერავინ გაბედოს დიქტატორის გზაზე. ეს არ ამზადა ამის დასახისხებული, პირადად დასახისხებული, ამის პირადად დასახისხებული ხალხი ინახავს, ამან შემოიღო არაადამიანური წამების მოპყრობა, რომელიც მთელი კაცობრიობა უნდა გამოეხმაუროს, მაგრამ საქართველოა პატარა და არ იცის ესა ქვეყანამ და კიდევ ერთი. აიხმანივით ჩამოიყვანო. აი ძალიან საინტერესო პარალელებს აკეთებს, თუ გახსოვთ, აი მე ერთ რამეს მინდა ხაზი გაუსვა. ამას აქვს დაწერილი სოხუმი ჩემი იერუსალიმი, ესე წიგნი. რაღაცა ძალიან ცუდად უშნოდ, სრულად უკონტექსტოდ ელაციცება ამ ებრაელების აღქმული მიწის თემას რა. მე არა, აიხმანივით ეს რო გაასამართლო. ძალიან კარგი რომ ამ ხოძზე არის რა. იმიტომ რომ ადამიანებს თავიანთი პრობლემები აქვთ ყოველდღიური და შეიძლება ავიწდებათ და საერთოდ ფსიქოლოგია ისე მოწყობილი რომ უჯასი გავიწდება რა. აი მოდით რა. აი ეს რო გვახსენებს თავის თავს და აი იმას, რასაც ეს წარმოადგენდა, ეს არის ძალიან კარგი. ცოტა პრეზენტაბელური და ესეთი სახეებით რო დადგებიან და რესპექტს რო ითხოვენ, არა, ესენი ჩერგო, ცოტა აკადემიური ტერმინოლოგიით რო ისაუბრებს ვაშაძე და ასე შემდეგ, მათ უკან არიან ესენი, მეგისა ქარდავან, მთავარი ონტოლოგიური ტვირთი იმათზეა. კოხტა კოდუა. კი, კოხტა კოდუა, ანუ მეგისა ქარდავა არის ჩერგოს საველე სამუშაოების მეთაური. ეს ხო გახსოვს კაცო, როგორ ჩვენ იმას აქვს მოყოლილი, ვინც ესწრებოდა პირველად ნაცების ოფისის თემებს, ეს რო ყავის მომდუღებელი რო იყო, რო დაარბენინებდნენ. მე ვარ მოყოლილი. და ტიპი საბოლოოდ ჩამოყალიბდა ან თავისი ყველა ტრავმის და კომპლექსის. ყავის მომდუღებლიდან წამებლამდე. მამამისი არის ყველაფერი თავი და თავი. მამამისი იყო სამეგრელოს მტარვალი, მტარვალი პროკურორი, რომელიც მიშას შეეტენა თავის დროზე და აჩუქა თავისი შვილები, ოჯახი. აი აჩუქა. დაღუპა ამით, დაღუპა. ერთიც დაღუპა და მეორეც. მიდრეკილება კი ქონდათ. გარკვეული შიზოიდები არიან. ორივენი არიან შიზოიდები, ძმები ახალაიები. და მიდრეკილება კი ქონდათ, მაგრამ ნუ დაიღუპეს თავი, ოჯახიც დაიღუპა, მაგრამ ნუ ღმერთი მაღალია და სამართალი მათანაც მივიდა. შეიძლება უფრო ადრე უნდა მისულიყო, მაგრამ ეს ტიპი ციხიდან არ უნდა.